ნენსკრას პროექტია, ისევ ანალიტიკის ფოკუსში უმსხვილესი შვეიცარული კომპანია შტუკის ოპერაციების მართვის დირექტორი ბრენდან კუიგლია ჩვენთან ერთად. Mr. Quigley, welcome you to the მოგესალმებით ბატონო ბრენდან ჩვენ სტუდიაში. უბრალოდ სკოლისა მოგიყვებით თქვენი გამოცდილების შესახებ, თქვენი განათლების შესახებ, თქვენი პირველი პროექტის შესახებ საქართველოში, რომელშიც თქვენ მონაწილეობდით და რამდენად მიეცადაგება თქვენი გამოცდილება ნენსკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტზე. მე პირადად დავიწყე მუშაობა საქართველოში 15 წლის უკან თითქმის 20 წელი შეიძლება ითქვას, როცა ჩვენ დავიწყეთ ინგურის პროექტზე მუშაობა რეაბილიტაციის პროექტზე. შვეიცარიის მთავრობამ გამოყო გრანტი და ჩვენ ვეხმარებოდით საქართველოს მთავრობას უსაფრთხოების გამტკიცებაში ინგურის პროექტის. ჩემთვის დიდი გამოცანა იყო, დიდი გამოწვევა იყო, ეს იყო ჩემი პირველი გამოცდილება საქართველოში. მას შემდეგ ჩვენ ვალნტარებ ჩვენ კომპანიას აქ და ჩვენ გვაქვს პრივილეგია რომ ვიმუშაოთ ასე ვთქვათ ძირითად პროექტებს საქართველოში. რატომ ბრძანდებით და რატომ არის შტუკი დაინტერესებული ნენსკრას პროექტით? იცით, შტუკი მთელ სოფლიოში მუშაობს ჰიდროპროექტებში მონაწილეობს საქართველოს და ნენსკრას პროექტს რაც შეეხება საქართველოში ჩვენი მოღვაწეობის ნაწილი არის, ჩვენთვის კარგი გამოწვევა არის, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს განვითარებას საქართველოში და ჩვენ ძალიან კომფორტულად ვცნობთ თავს დეველოპერულ კომპანიასთან, ძალიან სერიოზული პარტნიორია, ძალიან გამოცდილი დეველოპერი არის, კორეული კომპანია K-Water და ასევე კარგი თანამშრომლობა საქართველოს საპარტნიორო ფონდთან და ჩვენ ტექნიკურადაც და ამ კონტექსტშიც ძალიან კომფორტულად ვცნობთ თავს. თუ შეიძლება რამდენიმე წინადადებით აღწერეთ კომპანია შტუკი. როგორც აღნიშნე, ჩვენ სპეციალიზირებული კომპანია ვართ ჰიდროინჟინერინგში, ჰიდროპროექტების შემუშავებაში და მშენებლობებში. ჩვენი ფილიალები თითქმის სოფლის ყველა ჰიდრო რეგიონშია, ბალკანეთის ქვეყნებში, ირანში, კავკასიაში, თურქეთში, სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, სადაც არის მთები და წყალი, ეს ჩვენი ადგილია, ასე ვთქვათ. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს შვეიცარიაში სათავო ოფისი და ჩვენი ინჟინერები და სპეციალისტები ძალიან ბევრ ქვეყანაში მუშაობენ, ძალიან ბევრ პროექტებში მონაწილეობენ. და როცა ასეთი გამოცდილი კომპანია არის ჩაბმული ნენსკრას პროექტში, ანუ როგორი არის მისი მიდგომა ნენსკრას პროექტის მიმართ? ჩვენი პოზიცია ასეთი არის, ნენსკრა პირველ რიგში მსოფლიო კლასის პროექტი არის, ეს რა თქმა უნდა გამოწვევა არის ჩვენთვის, რთული პროექტი არის და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენ გამოცდილებას და ექსპერტიზას და ცოდნას, რა თქმა უნდა, ჩვენ ღვაწლს შევიტანთ ამ პროექტის განხორციელებაში და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ასეთი გამოწვევა გაგვეჩნია. როგორი არის შტუკის, ასე ვთქვათ, კონკურენტუნარიანი უპირატესობა, რაც სარგებელს მოუტანს ნენსკრას ჰიდროპროექტს? მე ვფიქრობ, რომ იმის გარდა, რომ ჩვენ კარგად ვართ წარმოდგენილი საქართველოში და გვაქვს კარგი ტექნიკური გამოცდილება საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა, რაც ჩვენ გვაქვს, ალბათ არის ის, რომ ჩვენი გამოცდილება, ჩვენი უნარები და ჩვენი ხანგრძლივი გამოცდილება კაშხლებს უსაფრთხოების ასპექტში, ჩვენი რამდენიმე მთავარი ინჟინერი ექსპერტები არიან კაშხლების უსაფრთხოების საკითხებში და ჩვენ ვეხმარებთ რამდენიმე მთავრობას და სოფლიოში, ვუტარებთ ტრენინგებს მათ კოლექტივს უსაფრთხოების ასპექტებში, მაგალითად ჩინეთში 35,000 კაშხალი არის და ჩვენ ვეხმარებით მთავრობას განახორციელოს იურიდიული მხარე უზრუნველყოს, რომ პროექტები და კაშხლები შეესაბამებოდეს საერთაშორისო სტანდარტებს. ალბათ ეს არის ჩვენი კონკურენტუნარიანი უპირატესობა. So your precise scope of work is როგორი არის თქვენი ტექნიკური დავალება და სამუშაოთა მოცულობა? ესე იგი კაშხლის უსაფრთხოება არის ზუსტად? დიახ, რა თქმა უნდა, კაშხლის უსაფრთხოება ეს ნაწილი არის ჩვენი პროექტის მნიშვნელოვანი ნაწილი, მაგრამ ზუსტი სამუშაოთა მოცულობა ალბათ შეიძლება ორ ნაწილად გაიყოს. ერთი ალბათ არის საპროექტო ასპექტები, რომ პროექტის შემუშავებები, რა თქმა უნდა, ითვალისწინებდნენ უსაფრთხოებას და რა თქმა უნდა, გაითვალისწინებს სოფლიოს წამყვანი გამოცდილება და მეორე ნაწილი ალბათ არის უზრუნველყოფა იმისა, რომ სამუშაოები მშენებლობის ასპექტით კარგად განხორციელდეს, უსაფრთხოდ განხორციელდეს და რომ ეს საპროექტო სამუშაოებით გათვალისწინებული მომენტები კარგად განხორციელდეს უკვე ობიექტზე, სპეციფიკაციების და მოთხოვნების
მოთხოვნების და ხარისხის შესაბამისად. თუ შეიძლება დეტალები რომ მოგვიყეთ ნენსკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის შესახებ. Yes, the Nenscra project is actually a relatively simple project. პრინციპში ეს იცით ძალიან ბევრი მსგავსი პროექტი არსებობს მაგალითად შვეიცარიაში, სადაც ჩვენ ვაშენებთ კაშხლებს მაღალმთიან რეგიონებში და ჩვენ ვიყენებთ წყლის მცირე რაოდენობას მყინვარიდან იმისათვის რომ მაღალი მოცულობის ელექტროენერგია შექმნათ და გადავაწოდოთ მიწისქვეშა გვირაბით რეზერვუარს და როგორც მოგახსენეთ წყლის მცირე რაოდენობას ვიყენებთ ამ პროექტშიც ასე არის იყენებს მცირე რაოდენობის წყალს რომელიც მდინარე ნაკრიდან გადმოეცემა და შეავსებს რეზერვუარს რა თქმა უნდა პროექტი გააზრდის საქართველოს ენერგოშეძლებლობას განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში მოკლედ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი არის ჩვენი პროექტის და ალბათ რა თქმა უნდა არის სპეციფიკური დეტალებიც პროექტთან დაკავშირებაში იცით ეს ალპური ზონა როგორც კავკასიაში მაღალი ზონა არის და ჩვენ რა თქმა უნდა გაგვაჩნია ძალიან ბევრი საკითხი ბუნებრივი მოვლენების შესახებ მაგალითად ზვავი ღვარცოფი და რასაკვირველია ჩვენს პროექტში ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ტექნიკური ასპექტები, ტექნიკური უსაფრთხოების საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ შეესაბამება ალპურ მოთხოვნებს. დიახ, პროექტი ძალიან საინტერესო არის. ანუ როგორი არის ძირითადი პრინციპები თქვენი პროექტის? ფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ პროექტი შედგენილი არის გარემო მოთხოვნების შესაბამისად მაღალმთიანი რეგიონები და ასე შემდეგ მაგალითად წყალგამძლეობა პროექტის დინების ზედამემართულებით ასფალტით არის მოფიქრებული ის ნიშნავს რომ რა თქმა უნდა ესეთი მძიმე კლიმატური პირობები როგორც არის თოვლი რომ გაუძლდეს ზედაპირი რა თქმა უნდა რეზისტენტული არის ამ კლიმატური მოვლენების მიმართ და ჩვენ რა თქმა უნდა შევისწავლეთ წყალგამძლეობის საკითხები იმიტომ რომ კაშხლებიდან დაიცვალოს ყოველ წელს ეს რა თქმა უნდა დამახასიათებელი არის ასეთი პროექტებისათვის you mentioned that თქვენ უკვე მოიხსენეთ რომ შტუკი ასე ვთქვათ ყველგან არის სადაც არის წყალი და მთები which makes it quite hard to deal with და რასაკვირველია რთულია ბუნებრივ მოვლენებთან გამკლავება და როგორ აპირებთ უზრუნველყოფას რომ კაშხალი გაუძლებს ბუნებრივ მოვლენებს Okay, I think apart from the გარდა იმისა რომ არსებობს ზვავი და სხვა ბუნებრივი მოვლენები, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩვენი, ესე ვთქვათ, წუხილი საგანი არის, ჩვენი ფოკუსი არის უზრუნველყოფა იმისა, რომ რა თქმა უნდა, კაშხალმა გაუძლოს მიწისძვრას, სეისმურ მოვლენებს საქართველოში, როგორც მოგეხსენებათ, საზოგადოება შეშფოთებული არის, რა თქმა უნდა, როგორც ყველგან მსოფლიოში, საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით, ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია შექმნათ კაშხალი რომელიც ნებისმიერ მიწისძვრას გაუძლებს მაგალითად თურქეთში აქედან ახლოს ეხსასებს დაამთავრეთ კაშხალი რომელიც გაცილებით მაღალი არის ნენსკრას კაშხალზე 250 მეტრის სიმაღლის კაშხალი არის და ძალიან ახლოს არის სეისმურად აქტიურ რეგიონთან აღმოსავლეთ ანატოლიასთან და ჩვენ რა თქმა უნდა ვაშენებთ ვახორციელებთ პროექტს ირანში რომელიც ძალიან მაღალი კაშხალი არის თითქმის 300 მეტრის სიმაღლის აქტიურ სეისმურ ზონაში და როგორც ინჟინერი მე ვიცი თუ როგორ გავაკეთოთ ეს სანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით რა თქმა უნდა მე მესმის რომ მოსახლეობა გამოხატავს წუხილს რასაკვირველია ეს აბსოლუტურად გასაგები არის ჩვენთვის დიახ ჩვენ შეგვიძლია მაშინ დავარწმუნოთ მოსახლეობა რომ შტუკი მიწის თავის საქმე და ასევე თუ შეიძლება მოკლედ გვითხარით უსაფრთხოების საკითხებზე ზოგად ვთქვათ, ზოგადი დახასიათებით. ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, განახორციელოთ და გავითვალისწინოთ ორ ბლოკად უსაფრთხოების ზომები, რათა უზრუნველყოფთ, რომ პროექტის კონცეფცია სწორია და გათვალისწინებული არის ყველა ბუნებრივი მოვლენა და ყველა ასე ვთქვათ, მსოფლიო კლასის სტანდარტების გათვალისწინებით ეს ერთი ნაწილი და
მეორე მხრივ უნდა უზრუნველყოთ, რომ მშენებლობა კარგად იქნება განხორციელებული, რასაკვირველია მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის მშენებლობის შემდეგ ჩვენ უბრალოდ არცად არ გავიქცევით და არ დავიწყებთ კაშხალს. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი ინსტრუმენტს გამოვიყენებთ, მონიტორინგის სისტემებს, დავაკვირდებით ფერდობებს, რეზერვუარის, თუ რომ არ იყოს გადენა, როგორ მოიქცევა კაშხალი და ეს მოგცემს ძალიან მყისიერი ინფორმაციას იმის თაობაზე თუ რა უნდა გაკეთდეს, თუ რამე რიგიდან გამოსული მოხდება კაშხალთან დაკავშირებით. Okay, so just to summarize თუ შეიძლება რომ შევაჯამოთ viewers, what do you თქვენი think? შეხედულება რას ფიქრობთ, როგორ მეგაჩნიათ რა ზეგავლენას მოახდენს ნენსკრას საქართველოზე და შტუკის მონაწილეობა ნენსკრას პროექტში. უპირველეს ყოვლისა ჩვენ ძალიან პოზიტიური გავლენას მოახდენს ჩემი აზრით, ჩვენ დარწმუნებულები ვართ რომ პროექტის კონფიგურაცია ისეთი არის რომ ზამთარში ენერგია იქნება გამომუშავებელი ელექტროენერგია, რომელიც რა თქმა უნდა შეამცირებს იმპორტზე დამოკიდებულებას, ენერგიის იმპორტის დამოკიდებულებას საქართველოში და ჩვენი გამოცდილებით, რომელსაც ჩვენ იმედებას გაგიზიარებთ თქვენ და გაუზიარებთ ქართულ კოლეგებს, რა თქმა უნდა კაშხლის უსაფრთხოება ეს აუცილებელი არის პროექტის წარმატებისათვის. და როგორც ჩვენ გავიგეთ თქვენგან, ეს იქნება უსაფრთხო და გამომუშავებს დამატებით ელექტროენერგიას, რომელიც ჩვენ ასეუდენ გვჭირდება. უღრმესი მადლობა ჩვენ სტუდიაში ეს იყო ბრენდან ქუიგლი, კომპანიის შტუკის ოპერაციების მართვის დირექტორი. დიდ მადლობას ვუხდით მას გადაცემაში სტუმრობისთვის.